მდიდარი არ ვარ, მაგრამ რაც მაქვს, იმითაც კმაყოფილი ვარ. მყავს შესანიშნავი მეუღლე, შვილები, დიდი ოჯახი, სამსახური, მაგრამ ვარ სულ შიში. მგონია ასეთი ბედნიერი რომ ვარ, ღმერთი რაღაც განსაკუთრებული განსაცდელისთვის მომზადებს. Თქვენ რას მეტყვით, მამა? Მე გეტყვით იმას, შემოკარქო, რომ ეშმაკი გაწვალებთ. Და ცდილობს, რომ არ შეგარგოთ ბედნიერება. Ეს შიში თუ იქიდან გამომდინარეა, რომ თქვენ რაღაცა თქვენს ცოდვებს განიცდით ღმერთის წინაშე და შიში გაქვთ, რომ ანუ გრძნობთ, რომ არ იმსახურებთ აი ამ ბედნიერებას და ამ კეთილდღეობას, რომელიც თქვენში სუფევს და აქედან გამომდინარე მერე შიში გაქვთ, რომ შეიძლება ეს ყველაფერი ერთჩვენიერ დღეს დასრულდეს იმის გამო, რომ ღმერთმა რაღაც გარკვეულ ცოდვაზე პასუხი გაგებინოთ. Ეს კიდე ნორმალური და ჯანსაღი შიშია, გასაგებია და ამისთვის აუცილებელია, რომ რაღაცა გარკვეული სულიერი ღვაწლი გქონდეთ თქვენს თავზე აღებული, რომ შეგაძლებინოთ უფალმარო თქვენი სინდისი დამსუბუქდეს და გამოგასყიდინოთ ეს ცოდვები და აღარ გქონდეთ მერე იმის განცდა, რომ შეიძლება ვინმე სხვამ იზღვიოს ეს ცოდვები თქვენს მაგივრად. ანუ თქვენს თავზე უნდა აიღოთ ეს ყველაფერი. თუ ეს ასე არ არის, თუ თქვენი სინდისი შერიგებულია უფალს და არ გაქვთ იმის განცდა, რომ შეიძლება თქვენი რაღაცა კონკრეტული ცოდვის გამო დაისაჯოთ, მაგრამ მაინც აი ესეთი ფიქრები გაქვთ, რომ შეიძლება ერთჩვენიერ დღეს დასრულდეს ეს თქვენი ბედნიერება და რაღაცა განსაცდელისთვის გამზადებთ უფალი და იმით ხდება ეს ყველაფერი, იცოდეთ პირდაპირ გეუბნებით, რომ ეშმაკი გაწოლოთ და ცდილობს, რომ არ შეგარგოთ თქვენი სიხარული და ბედნიერება. თქვენ მიენდეთ შემოძვირფასო უბრალოდ უფალს. Მიენდეთ უფალს და მიფიქრეთ იმაზე ხვალდაზე, რა შეიძლება მოხდეს. გახსოვდეთ და გწამდეთ, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ის ყოველივე ღმერთის დაშვების გარეშე არ მოხდება. და აუცილებლად თქვენ სასიკეთოდ იქნება. ამისი გჯეროდეთ და გწამდეთ, მიენდეთ უფალს. ეცადეთ იცხოვროთ სწორი, კეთილი, უბრალო, მშვიდი, თავმდაბალი ცხოვრებით. Და იყავით მადლიერი ღვთისა იმ ყველაფრის გამო, რაც გაქვთ და როგორც გაქვთ. აი რასაც ამბობთ, რომ მადლიერი და ბედნიერი ვარო. ყველაფერი მაქვს, რაც აუცილებელია ბედნიერებისთვის. ეს არის ძალიან კარგი. ეცადეთ, რომ შეირგოთ ეს ბედნიერება. ეცადეთ, რომ იცხოვროთ სწორად ღვთის წინაშე და თქვენმა ოჯახმაც, არა მხოლოდ თქვენ.